იაკობ გოგებაშვილის სახელობის თემების სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს სტუმრად თურქეთის დელეგაცია იმყოფებოდა. ადგილობრივმა უმაღლესმა სასწავლებელმა რიზას უნივერსიტეტთან მემორანდუმი გააფორმა, რომელიც სამომავლოდ ურთიერთ თანამშრომლობას ითვალისწინებს. თელავის უნივერსიტეტის რექტორის ავთანდილ ღელახუტაშვილის განცხადებით, მსგავსი სახის თანამშრომლობა უნივერსიტეტის პროფესიული ზრდისთვის მნიშვნელოვანია. სამომავლოდ ორ უმაღლეს სასწავლებელს შორის თანამშრომლობის აუცილებლობაზე საუბრობს რიზას უნივერსიტეტის პროფესორიც. Ნიშნолоვანი გახლავთ ურთიერთობა ესეთ ძალიან დიდ ძლავრ უნივერსიტეტთან, რომელიც პოტენციალიც ცხადია, რომ საკმაოდ ნიშნолоვანი. აქედან გამომდინარე, ახლა მემორანდუმი ნიშნავს სწორედ იმას, რომ ჩვენ ვიცხეთ უკვე შემდგომში თანამშრომლობას მრავალხმრი მიმართულებით. თურქია ჯუმჰურიათილა გიურჯისტან. დღეს ჩვენ თელავის უნივერსიტეტში მემორანდუმი გავაფორმეთ, რომელიც თვლი, რომ ძალიან ნიშნолоვანია. მისი საშუალებით თელავის სტუდენტები გაცვლით პროგრამაში მიიღებენ მონაწილეობას და სასწავლებლად თურქეთის უნივერსიტეტში ჩამოვლენ.